მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასე თემაზე. ვისზედაც ფიქრობთ ამ დილით, ის თუ ფიქრობს თქვენზე, მოდით ნახოთ აბა, შევეკითხოთ. ვისზედაც ფიქრობთ თქვენ ამ დილით, ის თუ ფიქრობს თქვენზე. აბა ნახოთ, თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ დარო და შეიძლება კიდევ სხვა დასტების მოუშველიო. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენი ყოდის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ვიზედაც ფიქრობთ. აქ ამოდის ადამიანი, რომელიც არის რაღაც შეიძლება ითქვას სამყაროს შვილი. ეს არის უბრალო ადამიანი, უბრალოებით გამოირჩევა ეს პიროვნება. აი ნახეთ, გაწონასწორებული, თავს ბედნიერად გრძნობს. აბა ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ ნახოთ, შევეკითხოთ. ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. აი ეს ღელვა, აბა რასთან არის დაკავშირებული მისი ღელვა ნახოთ. მისი ღელვა არის დაკავშირებული რაღაცა შფოთვებთან, რაღაცა გადაღლასთან. აბა ნახოთ გრძნობები, გრძნობები მაინტერესებს თქვენს მიმართ. აი ნახეთ. გრძნობები თქვენს მიმართ. ცოტა არ იყოს გადაღლილი ამ ურთიერთობით. ცოტა არ იყოს რაღაცა თითქოს დაიღალა, იცით, ამ ურთიერთობით. რა არის მე რასირთულია? ცოტა ხანს გაშორდით ერთმანეთს, ცოტა ხანს ამჯობინეთ, რომ ცალ-ცალკე იყოთ, მოგენატროთ ერთმანეთს და მე ახალი მოხდით, ახალი მონატრებით შეხვდით ერთმანეთს. აი ეს არის პირველი წამალი. ურთიერთობის განახლების, ურთიერთობის აღდგენის. და უფრო საინტერესოთ რომ გახადოთ თქვენი ურთიერთობა. ეს არის დროებითი დაშორება. მორჩა, მეტი არაფერი. უნდა მოენატროთ ამ ადამიანს. ხშირ-ხშირი დარეკვები, საერთოდ ღლის ადამიანს. ხშირ-ხშირი SMS-ები, ხშირ-ხშირი ლაპარაკი, ხშირ-ხშირი დარეკვები. მოდი დაბა შევხედოთ ახლა. შევეკითხოთ ჩვენს კეთილ ლენორმანს. როგორ ხედავს ამ ურთიერთობის ბედ იღბალს, რამდენად თქვენი ბედია ეს პიროვნება. რამდენად თქვენი ბედია ეს პიროვნება. აქ ამოდის მეფის, რა ქვია იმას, მონეტების კაროლი, ძალიან კარგი კარტია. ეს მოიაზრება მამაკაცად, რომელიც მამაკაცია, რომელიც არის ერთგული ოჯახის, როგორც შესანიშნავი ოჯახის მამა, ოჯახის შვილი, როგორც მეუღლე, აი გადასარევი, ძალიან კარგი პიროვნება. მოკლედ ეს პიროვნება, რომელთანაც თქვენ გაქვთ ურთიერთობა, იქნება აი ასეთი მამაკაცი. აბა თქვენი ერთად ყოფნი, თქვენს ერთად ყოფნას როგორ ხედავს? როგორ ხედავს ლენორმანი, ვნახოთ აბა. გზა, თითქოს გზა გაშორებთ რაღაც, აი ეხლა რაღაცა დისტანცია გაშორებთ თქვენ ამ პიროვნებასთან. ამოდის ისევ გულების მეფე, დისტანცია, მაგრამ თქვენს ურთიერთობას დისტანცია არაფერს არ დააკლებს. პირიქით, ამ ადამიანს უფრო უყვარხართ, ნახეთ. უყვარხართ და მისი ფიქრები თქვენს მიმართ მოიაზრება როგორც ოჯახთან, ფუძესთან, მონატრებასთან. აი ნახეთ რა კარგია. შვიდიანის გული, ეს არის ოცნება, თქვენზე ოცნებობს ეს პიროვნება, თქვენთან შეხვედრა უნდა. და მინდა გითხრათ ამ არკანის მიხედვით, რომ მისი ოცნება შესრულდება, იმიტომ რომ თვითონ აი ეს ფუძე, ეს ხე, ხო? ეს არის საძირკველთან ასოცირდება, ფუძესთან. და აგრეთვე ეს ფოთლოვანი ხე არის გამრავლება, სიუხვე, ბედნიერების მომტანი. ამოვიდა კიდევ აი ესეთ მეგობარი, ათიანის თასები. აუცილებლად, აი რა ვიცი, ამ არკანების მიხედვით ჩანს თქვენი დაოჯახება ამ პიროვნებასთან. შეიძლება, ხო, შემდეგ შევეკითხოთ ახლა, შევეკითხოთ რა ენერგეტიკა ტრიალებს ამ ურთიერთობაში. აბა ნახოთ რა ენერგეტიკა ტრიალებს ამ ურთიერთობაში. რა ენერგეტიკა ტრიალებს ამ ურთიერთობაში? ცოტა არ იყოს გადაღლილები ხართ კიდევ გეუბნებით, გადაღლილები და ამისგან უნდა დაისვენოთ. თქვენ ერთმანეთი ცოტა არ იყოს გადაღალეთ, აი ამ საუბრებით, ამ ურთიერთობით.
და საჭიროებს გადატვირთვას თქვენი ურთიერთობა. Ახლა მე მინდა შევეკითხო თქვენი მოლოდინი ამ პიროვნებისგან. Აბა ვნახოთ თქვენი მოლოდინი. თქვენი მოლოდინი ამ პიროვნებისგან. იცით მოლოდინი ახლა რა გითხრათ? პიროვნება, რომელიც თქვენ აი თქვენს ურთიერთობაში აქტიური ხართ უფრო თქვენ. მოდით აი ესე ვთქვათ. აქტიური ხართ უფრო თქვენ და ის ცოტა უფრო პასიური ჩანს. ტემპერამენტის შეუთავსებლობა. მაინცდამაინც ჰარმონიაში ვერ იმყოფებით, იმიტომ რომ თუნდაც იქიდან დავიწყოთ, რომ ეს პიროვნება იღლება ამ ურთიერთობით ადვილად, გესმით, ადვილად იღლება. ახალი ხედვა. ეს ურთიერთობა თქვენ დაგანახებთ რაღაც ახალს, რაღაც ახალი სიტყვა. ახალ სიტყვას სიტყვის ეს ურთიერთობა თქვენს ცხოვრებაში. აშკარად რაღაც ახალი პერიოდი იწყება თქვენთვის, თქვენს ცხოვრებაში. ამას თქვენ აცნობიერებთ, უკვე გრძნობთ ამას თქვენ, რაღაცა ჩანასახშივე ჩანს ამისი ნიშნები. და აბა ისევ ჩავთოთ ახლა ლენორმანი. ეხლა მისი ფიქრები, აი ეხლა. კი როგორ არა გამოჩნდა მაგალითად ეს პიროვნება როგორც თქვენი ბედი. აბა ვნახოთ კიდე, დავადასტუროთ, ხო? დავადასტუროთ სხვადასხვა შეკითხვებით. როგორც ჩანს ამ როგორც ეს პიროვნება როგორც ბედი თქვენ ცხოვრებაში. რა ქვია იმას? დეკორაციების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში. აი როცა ადამიანები გადიან, შემოდიან თქვენ ცხოვრებაში, ხო გესმით? რაღაც აი ასეთი სიტუაცია. ამოხვედით თქვენ, აი თქვენ ჩახართ აქ. თქვენ ჩახართ აქ რაღაც ახალის მოლოდინში. დაბანახოთ ეს ახალი რა არის? ეს ახალი. ამ ახალზე არის საუბარი. სავარაუდოდ თქვენი ახლობლები, ან ვიღაც ადამიანები საუბრობენ ამ ურთიერთობაზე თქვენზე, მასზე. ეს უფრო გავს ჭორაობას. და მინდა გითხრათ, რომ გეშინოდეთ აი ასეთი ადამიანების ასეთი ჭორაობის და იმოქმედეთ ისე, რომ საჭორაო და აი ესეთი სალაპარაკო არავის არ მისცეთ და გაერიდეთ საერთოდ ასეთ ადამიანებს. ილაპარაკეთ ცოტა. ცოტა საერთოდ, აი როცა ადამიანს მოსდის ბედნიერება, ხო, რაღაც აი ღვთის მადლი, რაღაცა წარმატება ეწევა და ასე შემდეგ, ამ წარმატებაზე უნდა ისაუბროთ ცოტა. რომ ენერგეტიკა, ენერგია არ დაკარგოს ამ წარმატებამ, გესმით? და როგორც მოგიფრინდათ, ისევე არ გაფრინდეს. ამიტომ ხელი უნდა ჩაკიდოთ ამ წარმატებას, უნდა შეინახოთ გულში და არ არის საჭირო აქ ბევრი ლაპარაკი. არც დაქალოშკებთან თქვენ წარმოიდგინეთ და არც მაკაცებთან. თქვენთვის ეს არის თქვენი პირადი ურთიერთობა. რატო ქვია პირადი? იმიტომ რომ ეს არის პირადი, ერთ ადამიანს ეხება, ხო? არ არის საჭირო მისი გაბაზრება. მესმის, თქვენ გინდათ შეეკითხოთ, მისი აზრი გინდათ გაიგოთ, აბა რას ფიქრობენ, იქნებ რამე გირჩიონ და ასე შემდეგ. მინდა გითხრათ, რომ ვინც რა არ უნდა გირჩიონ, ხო? თუ თქვენ არ გინდათ, იმას მაინც არ გააკეთებთ. ის მაინც მოხდება. ამიტომ არ გინდათ ეს ბევრი საუბრები ვიღაც ვიღაცებთან. შეიძლება სწორედ აი ვინც გონიათ დაქალი, ხო? აი ძალიან ისე გულწრფელად დაგიწყოთ ლაპარაკი, მაგრამ გულის კუნჭულში შეიძლება შურდეს, ამას თქვენ ვერ გაიგებთ. ვერ გაიგებთ ამას. ამიტომ გირჩევთ, რომ ცოტა ილაპარაკოთ თქვენს ბედნიერებაზე, თქვენს წარმატებაზე. მოდით ნახოთ ახლა საით იყურებით თქვენ, აბა ნახოთ, აი აქეთ იყურებით თქვენ. და აი აქ ჩანს კიდევაც გასაღები, ოქროს გასაღები, რომელიც თქვენს ხელთ არის. ამ ეს ოქროს გასაღები თქვენ უნდა მოარგოთ იმ ბედის კარებს, რომელიც თქვენს წინაშე გაიხსნება. და მე მგონი ხედავთ, რომ ამ კარების მიღმა არის ბედნიერება. რაღაც ახალი გზა. ეს ახალი გზა დაკავშირებულია თქვენს ახალ ცხოვრებასთან. ახალი ციკლი, ახალი ციკლი იწყება. შეხვედრებთან, კარგ შეხვედრებთან. ვნახოთ აბა როგორ ხედავს ლენორმანი, სულ რაღაც ახლო პერიოდს, აი მაგალითად სამი თვე, აბა ვნახოთ. მესიჯი, რაღაც ახალი ამბავი მოდის თქვენკენ და აბა ვნახოთ რა ამბავს შეიცავს ეს.
ახალი ამბავი მამაკაცისგან, რაღაცა სიახლეს გაიგებთ ამ მამაკაცზე. ძალიან გაგეხარდებათ. ფუძესთან არის დაკავშირებული. გზიდან მოდის ეს რაღაც ახალი, მოიჩქარის ახალი ამბავი. მოიჩქარის ახალი ამბავი, კეთილი ამბავი, კარგი განზრახვის ამბავი. და ვნახოთ, რა ამბავი შეიძლება იყოს ეს. რა ამბავი შეიძლება იყოს ეს, ვნახოთ. ვაუ, ეს ამბავი ნახეთ ხალხო, ეს ამბავი არის ტოლფასი, მოკლედ აქაც ამოვიდა თქვენი დაწყვილების, თქვენი ერთად ყოფნის ისეთი ამბავია, რომელიც აი თქვენ გაგეხარდებათ და ეს ეხება თქვენს ერთად ყოფნას, თქვენს შეხვედრას. თითქოს რაღაც აი შეხვედრა უნდა დანიშნოთ დღის გზაზე. შეხვედრის არ განიჩანს. და შეიძლება ამას მოყვეს ინტიმური ურთიერთობაც. აბა ვნახოთ ყოველივე ამის მერე თქვენ როგორ იგრძნობთ თავს. საიდ წაიყვანს აი ეს შეხვედრა ვენს ურთიერთობას ამას დროებით აგრიფავ ხელს მიშლის ეს ზედმეტი კარტები. ესეთნაირად, ხო. აბა საით წავა, ესე იგი, აი ამ შეხვედრის მერე როგორი ელფერი მიეცემა ამ თქვენს ერთად ყოფნას? როგორი ელფერი მიეცემა? როგორ შეიცვლება ის პიროვნება, როგორ შეიცვლებით თქვენ? ან შეიძლება არ შეიცვალოს, შეიძლება კარგიც შეიცვალოს ეს თქვენი ურთიერთობა და ძალიან მალევე დაქორწინდეთ. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ლენორმანი ამ თქვენს ურთიერთობას, აი ამ შეხვედრის შემდეგ, ვნახოთ აბა. ამ შეხვედრის მერე სამი არკანი ამოვიღოთ. სამი არკანი ამოვიღოთ. ნახოთ რა არკანებია. ეს პირველი შეხვედრა საღამოთი. შეიძლება ღამით მოხდეს ეს თქვენი შეხვედრა, ბედნიერი შეხვედრა. რვიანის ყვავები, ეს არის უფრო ღამის საათები. და რვიანი თვითონ შეხვედრა. ბედნიერება, ბედნიერების მომტანი. შემდეგ სასწაული. ნახეთ ტუზის კვერთხები. აქ არის დიდი ენერგეტიკა ტრიალებს, დიდი რომანტიული ენერგეტიკა ტრიალებს, დიდი სიყვარული ტრიალებს. აი ამ შეხვედრაში იქნებით ორივე განწყობილი, რომ იყოთ ერთად ყოველთვის მთელი ცხოვრების მანძილზე. აი ეს შეხვედრა, აი ასეთ მოხდს გააჩენს თქვენ შორის. და მესამე პიროვნება, მამაკაცი, რომელზედაც გვაქვს საუბარი. ნახეთ, როგორი სიყვარული დაღსავზე არის ეს პიროვნება. ტუზის გული მასთან ასოცირდება, მასთან ერთად არის. აბა ნახოთ, ვინაი ეს ადამიანი, საით იყურება ახლა? იქით არის მიტრიალებული, ხო? ვხედავთ. აბა ნახოთ, საით არის მიტრიალებული და რას აპირებს ამ ურთიერთობიდან, ამ ურთიერთობაში? ამ ურთიერთობაში რას აპირებს ეს პიროვნება? ამ ურთიერთობაში ეს არის ორი ციფრი. თქვენთან დაკავშირებით სავარაუდოდ ორი, თქვენ და ის. რაღაცას ყოყმანობს შუადღის გზაზე. შეიძლება იყოს საუბარი, შეიძლება იყოს საჩუქარი მოგიტანოთ, რაღაცას რაღაცით გაგახარებთ. რაღაცა ფინანსებით, რაღაცა ახალი საქმით. აი ნახეთ, ჩანხართ თქვენ, გახარებული ბავშვი, ბავშვივით, სუფთა სულის ადამიანი და ეს ყველაფერი საით მიდის. საით მიდის აი აქეთ. საოცნებო ურთიერთობისკენ მიდის ეს ყველაფერი. ფულზე ისევ ამოვიდა აი ეს ნაყოფიერი ხე, რომელსაც თან ახლავს სინდიდრე, სიუხვე და სიძლიერე და სიმყარე. თქვენი ურთიერთობა, მინდა გითხრათ, საკმაოდ მყარი იქნება და მყარი არის ეხლაც, თუმცა არის მომენტები, როცა თქვენ ერთმანეთს ღლით. ამიტომ ამ დროს უკვე იცით, როგორც მოიქცეთ. ცოტაღაც განერიდეთ ერთმანეთს და როცა ერთ ჭერქვაში იქნებით, მაშინ ძალიან კარგი საშუალებაა, რომ წახვიდეთ ერთად თეატრში, კინოში, რაღაც სხვა თვალით რომ დაინახოთ ერთმანეთი. გესმით? სხვა თვალით. ხო, აბა ვნახოთ, როგორ ხედავს თქვენს სამომავლო პერსპექტივას და ასე დავასრულოთ ჩვენ დღევანდელი საუბარი. და საუბრობთ ასეთ თემაზე: ვიზედაც ფიქრობთ ამ დილით,
ის თუ ფიქრობს თქვენზე, ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. დილით, დილის საათებში. როცა მნახველი ნახავს მას დილის საათებში. ვნახოთ თქვენი სამომავლოთ როგორ ხედავს ამ ურთიერთობას. 1 2 3 1 აქ ჩანს 10-იანის გული, ოჯახის შექმნა, ერთ გული მეგობარი, ადამიანი, რომელსაც შეგიძლიათ დაეხმაროთ, რომელიც გაგიგებთ, ეს არის მეგობარი, რომელიც თვალებში რომ ჩაგხედავთ, ის უკვე მიხვდება თქვენ რა გინდათ, რა გსურთ. მეორე. ნუ ამაზე უკეთესი რაღა უნდა გინდოდეთ. მეორე, ეს არის ტუზის კვერთხები. არის დიდი ენერგეტიკა ტრიალებს, ყველაფერი მიდის დაქორწინებისკენ, ნიშნობისკენ, დაოჯახებისკენ, მგონი ხვდებით და რა თქმა უნდა ნებათა ღელვისკენ. და მესამე, ისევ ამოვიდა ჩვენი საოცარი ულამაზესი გაფოთლილი ხე, რომელიც ნიშნავს ბედნიერებას, რომელიც მოიჩქარეს თქვენკენ, როგორც კოსმოსიდან, ასევე დედამიწაზე, დედამიწა პლანეტაზე. თქვენთვის მოდის, მოიჩქარეს ეს დიდი ბედნიერება და შეიძლება ითქვას საოცნებო ბედნიერება და თქვენ გელოდებათ. თქვენ გელოდებათ აი ეს ბედნიერება. ეს არის სამი კარტი და შედგა პროგრამა, რომელსაც გაჩვენებთ ახლა და დასკრინეთ, შეინახეთ, რომ ამ პროგრამამ იმუშაოს. ეს სანთელი ისე დავდოთ, რომ ანათებდეს ამ არკანებს. ეს არის პროგრამა, რომელიც დასკრინეთ და შეინახეთ თქვენთან მიმართებაში, თქვენს დაოჯახებასთან მიმართებაში, ანუ პიროვნებაზე, რომელზედაც დილიდანვე ფიქრობთ, რომელზედაც ყოველწუთიერად ფიქრობთ, რომელზედაც ისე ფიქრობთ, რომ საქმეშიც კი გიშლით ხელს, ხო? და აი, შეიძლება ამ პროგრამამ ისე იმუშაოს, რომ ყველაფერი ისე მოხდეს, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. დასკრინეთ, შეინახეთ, შეგიძლიათ დახედოთ ხოლმე ამას და გაიხსენოთ ეს პროგრამა, რომელიც მოიჩქარეს, ასე ვთქვათ, თქვენკენ. იმ ადამიანებისკენ, რომლებთაც აი ეს ფიქრები დილიდანვე და ღამითაც რომ აახელენ თვალს, აი აწუხებთ ეს ფიქრები. ღმერთმა ქნას, რომ რეზონირდეს ყველაზე, აგისრულდეთ ყველას აი ეს საოცნებო ინფორმაცია. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, შემოკარგებო, ვიდეოს ქვემოთ დააწყაპეთ და ლაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც ამოტივაციო და ტაროს არხის განვითარებისთვის და წარმატებისთვის. ვისაც პერსონალურად მოგესურვება ტაროს გაშლა თქვენსავე შეკითხვებზე, დამირეკეთ და მიმესიჯეთ ინფორმაცია ვიდეოს ქვემოთ წერია, ეს აპლიკაციები ქვემოთ არის მითითებული ვიდეოს ქვემოთ. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. ასე მუშაობს ტარო, ასე გვაფრთხილებს და ასე გვაწვდის ინფორმაციას, რომლითაც ვართ შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა, ღვთისმფარველობა და ბედნიერი დღეები გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.